კოალიცია ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატმა წინასაარჩევნო პროგრამა დღეს პროფესიული და უმაღლესი სასწავლებლების რექტორებს, პროფესორ-მასწავლებლებსა და განათლების საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს გააცნო. დავით ნარმანიას დაპირებით დედაქალაქის განვითარების გეგმის განხორციელებაში უშუალო მონაწილეობას პროფესიონალები მიიღებენ. ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატმა სამოქმედო გეგმის წარდგენის შემდეგ შეკითხვებს უპასუხა და არსებული პრობლემების მოგვარების გზებზე ისაუბრა. უმაღლეს სასწავლებლებში და კვლევით დაწესებულებებში ძალიან ბევრი კვალიფიციური კვლევაა, ძალიან საინტერესო გამოცდილებაა დაგროვებული და ჩვენთვის საინტერესო იქნება მომავალში ვითანამშრომლოთ მათთან. გარდა ამისა, სტუდენტების სტაჟირების, მათი პრაქტიკების პროგრამა შეგვიძლია ძალიან აქტიურად დავნერგოთ დედაქალაქის მერიაში. უწყვეტი განათლების სისტემის მხარდაჭერა ჩვენი მხრიდან და დედაქალაქის მერიის როლის გამოკვეთა ამ საკითხებზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ადგილობრივი ხელისუფლების როლი ზრდასრულთა განათლების სრულყოფის საქმეში, უწყვეტი განათლების სისტემის სადმი მზრუნველობა, სწავლის ხარისხის ამაღლებისადმი მზრუნველობა, ეს შეიძლება იყოს ადგილობრივი ხელისუფლების ერთ-ერთი პრიორიტეტი.